თბილისის იბერია ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპის განმეორებით შეხვედრაში მალმიოს დაუპირისპირდება. პირველი მატჩი მიხეილ მესხი არენაზე შვედეთის ჩემპიონმა 1-3 მოიგო. მალმიო იბერიას შორის გამარჯვებული მეორე ეტაპზე ლატვიურ RFS-სა და ესტონურ ლევადიას წყვილში გამარჯვებულს შეხვდება. ჩემპიონთა ლიგის პირველი საკვალიფიკაციო ეტაპის განმეორებითი მატჩი მალმიო იბერია დღეს 15 ივლისს თბილისის დროით 21 საათზე დაიწყება. შეხვედრის პირდაპირ რეპორტაჟს საქართველოს პირველი არხი შემოგთავაზებთ. ძალიან იმედგაცრუებული ვართ, იმიტომ რომ ნამდვილად არ გვეკუთვნოდა, მე ვიტყვი 3-1-ის წაგება, მაგრამ რაც მთავარია ჩვენ რაც დაგვაკლდა, ეს არის ხასიათი, რა თქმა უნდა და ჩვენ შევეცდებით ყველანაირად, რომ ეს ხასიათი გამოვასწოროთ. მემზადებით გამარჯვებისთვის სახლში დავბრუნდით მეორე ეტაპის საგზურით. ძალიან კარგი განწყობაა, მოვიმზადეთ, გავაანალიზეთ ჩვენი შეცდომები და ვფიქრობთ, რომ ბევრად ძლიერები დავბრუნდებით და გამოვასწორეთ იმ შეცდომებს, რაც პირველ თამაშში გვქონდა. რთული თამაში იქნება, ეხლა ყველამ ვიცით, მალმიოა, სახლში გვეთამაშებიან, მაგრამ ჩვენ ჩვენ შანსს დაველოდებით, ჩემი აზრით ყველაფერი შესაძლებელია ფეხბურთში. ჩვენ მოვემზადებით კარგად, რაღაც შეცდომებს გამოვასწორეთ, რაც პირველ თამაშში დავუშვით და ჩემი აზრით შანსი გვაქვს, რომ შემდეგ ეტაპზე გავიდეთ.